Media კავშირი ობიექტივის პირდაპირ ეთერშია გადაცემა თავისუფალი თემა. Მე ჟურნალისტი ვარ ნათია თოიძე. Მოგესალმებით, გამარჯობათ. Დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება თავისუფალი დემოკრატების ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე ირაკლი ალასანიას გუნდის ერთ-ერთი აქტიური წევრი ბატონ სულხან კონტი. Მოგესალმებით ბატონ სულხან და ვიდრე კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავალთ, მე მინდა გამოვაცხადო ღია ეთერის ნომრები 2-14-46, მაგრამ აქ მე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ და ძალიან გთხოვოთ, რომ თუ შეიძლება გადაცემის მეორე ნაწილისთვის იაქტიურო ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმა, რადგან მანამდე მე და სულხანი შევეცდებით ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შევაჭამოთ. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მოდით თქვენის ნებართვით მე დავიწყებ საუბარს იმ თემით, რომელიც ალბათ ჟურნალისტებს დღეს ყველაზე მეტად აწუხებთ. ეს არის ანძის თემა. Რამდენიმე დღის წინ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრომ 4-წლიანი მართვით გაასხვისა ერთ-ერთი სტრატეგიული ობიექტი ანძა და მასთან ერთად კიდევ რამდენიმე დაახლოებით 3-ათეული ანძა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. თქვენი შეფასება მაინტერესებს, რა იყო ეს? ეს იყო ინვესტიციის მოზიდვა თუ ეს იყო იგივე დიდი საფრთხეების მომტანი გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო ჩვენმა ხელისუფლებამ? მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ინვესტირების საკითხს, ბუნებრივი ეს არ იყო ინვესტიციის მოზიდვა, ამას აქვს ძალიან კონკრეტული მაჩვენებელი. ეს ადამიანი, რომელმაც რამდენიმე ხნის წინ დაარეგისტრირა, ასე ვთქვათ, საკუთარი კომპანია, რომელმაც შემდეგ ანძა 4 წლის მართვით შეიძინა, აფინანსებდა ნაციონალურ მოძრაობას, მას არ აქვს ამ ტიპის მართვის გამოცდილება. ჩვენ ვიცით ყველგან საერთაშორისო პრაქტიკაში, როცა ასეთ სერიოზული ობიექტების გასხვისება ხდება, ასე ვთქვათ, პირველი მთავარი საკითხი არის ის, თო რა ტიპის გამოცდილება გააჩნიათ იმ ადამიანებს ამა თუ იმ კომპანიას, რომელიც მსგავსი სტრატეგიული ობიექტის მართვით უნდა იყოს დაკავებული. ასეთ გამოცდილება ამ ადამიანს არ გააჩნდა. სხვა მსგავსი მონათესავი ბიზნესსაც კი არ ყოფილა იგი დაკავებული. ეს შესაბამისად ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ დაიწყო, ასე ვთქვათ, კიდე აქტიური კამპანია მედია შეზღუდვის. საკითხი უფრო ხმად თუ განვიხილავთ, ჩვენ შეგვიძლია მცირედ, ასე ვთქვათ, მიმოვიხილოთ ის მდგომარეობა, რაც 2003 წლის რევოლუციის შემდეგ მოხდა მედია ბაზარზე. ასე ვთქვათ, მოდი დავიწყოთ იმით, რომ დაიხლო რამდენიმე ტელეკომპანია, ეს იყო მეცხრე არხი ტელეკომპანია Iberia, ITV, JITSKI, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი ინტერნეტ მაუწყებელი, ესეც დაიხურა. ტელეკომპანიამ ზეში აღარ არის საინფორმაციო სამსახური, საინფორმაციო მაუწყებელი კი აღარ არის. რაც შეეხება რუსთავიორს, იგი პირდაპირ უკვე ხელისუფლების კონტროლს ექვემდებარება, შეიცვალა მამფლობელი, და რაც შეეხება ტელეკომპანია იმედს, რომელიც ვერ ახდენდა თელეამხმის მანძილზე ხელისუფლების მობილიზებას, ასე ვთქვათ, საკუთარი ძალების, და იგი ობიექტურად მაუწყებლობდა, მოხდა ის, რომ ის უბრალოდ დაარბია და, ასე ვთქვათ, კანონიერ მფლობელს წაართვა აბსოლუტურად კანონდარღვევით ბუნებრივი. საკითხი დგას შემდეგნაირად: რატომ აკეთებს ამას ხელისუფლება? იმიტომ რომ ჩემი აზრით იგი აშენებს ავტორიტარიზმს ამ ქვეყანაში და არავითარი კავშირი მას დემოკრატიასთან არ აქვს ბუნებრივი. რა ტიპის სისტემა არის ავტორიტარიზმი? იგი ვერ გუობს, ასე ვთქვათ, განსხვავებულ აზრს და ყველას, ვისაც განსხვავებული წარმოდგენა გააჩნია ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, მიმართულია იქეთკენ, რომ გარიყოს ეს ადამიანები, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი ცხოვრებიდან. თუ ჩვენ მოვისმენთ ალტერნატიულ ინფორმაციას, ასე ვთქვათ, ბუნებრივია მასში ხელისუფლება იქნება ძალიან უხერხო მდგომარეობაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთ რამეს გაიგებს ქართული საზოგადოება, საქართველოს მოქალაქეები, რომელიც მისთვის იქნება მიუღებელი. ამ კონკრეტულ სიტუაციაში რატომ მოხდა მსგავსი ფაქტი? იურიდიულად ამის შემდეგ პირობითად თვამობ ტელეკომპანია კავკასიის ფლობელს და ხელისუფლებას შორის იქნება დისტანცირება საერთაშორისო საზოგადოების თვალში. ნაციონალური მოძრაობა იტყვის, რომ ჩვენ არაფერს შუაში არ ვართ, იმიტომ რომ ამას ყველაფერს, ასე ვთქვათ, ახორციელებს ინვესტორი და იგი გააძვირებს, ასე ვთქვათ, ანძის მომსახურებას, რაც ძალიან მძიმე ტვირთად დააწვევა ქართულ მედიას, რადიოსადგურებს, ტელეკომპანიებს და ასე შემდეგ. ეს არის კიდევ ერთხელ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგმული იმისკენ, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ვერ მოვისმინოთ ობიექტური ინფორმაცია. ანუ თქვენ უერთდებით შეფასებას, რომ ეს იყო კორუფციული გარიგება, მედიის სრულად ხელში ჩასაგდებად ხელისუფლების მხრიდან, ასე იყო? საკითხი დგას, აბსოლუტურად დაგეთანხმებით, პირველ რიგში ბუნებრივია ეს ასეა. რატომ არის ეს კორუფციული გარიგება? ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია უფრო დეტალებში შევიდეთ და ვნახოთ, რომ იყვნენ ადამიანები, რომელთაც ჰქონდათ მცდელობა, რომ თავადაც მიეღოთ მონაწილეობა ანძის 4 წლის გასხვისების პროცესში, მათ შორის კავკასიის ხელმძღვანელი ნინო ჯანგირაშვილი, რომელსაც, ასე ვთქვათ, არ გამოეხმაურა ეკონომიკის სამინისტრო, არ მიიღეს მისი განაცხადი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ეს ნიშნავს იმას, რომ მათ ყველაფერი, ასე ვთქვათ, ჰქონდათ უკვე გარკვეული, მათ გამოაცხადეს შემდეგ უკვე
ოფიციალურად გამოიტანეს ანძა ასე ვთქვათ გასხოსებაზე და მოხდა ის რომ მიიღო პირობა კიდევ ერთხელ ამბობ ამას რომელსაც არავითარი მსგავსი გამოცდილება არ ჰქონდა რამოდენიმე თვით ადრე დაარეგისტრირა ეს კომპანია ბუნებრივია ეს არის ძალიან სერიოზული ეჭვის საფუძველი და წინარე ჩემი საუბრიდან გამომდინარე რომ როდესაც ჩვენ მიმოვიხილეთ ასე ვთქვათ მედია ბაზრის მდგომარეობა 2003 წლიდან დღემდე აბსოლუტურად ობიექტურად საქართველოს მოქალაქეებს აძლევს დასკვნის გაკეთების საშუალებას, რომ კიდევ ერთი და ალბათ უკვე საბოლოო ეტაპი ხორციელდება იმისთვის, რომ ხელისუფლებამ თავიდან ბოლომდე ასე ვთქვათ შეზღუდოს მედია. ანუ აქ უნდა გავუსვათ ჩვენ ხაზე იმას, რომ შეზღუდოს განსხვავებული აზრის მოსმენა, რაც არის მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. მოდით კიდევ უფრო დეტალურად განვიხილოთ, ასე ვთქვათ, რას ნიშნავს ის, როცა ხელისუფლება ამბობს, რომ ისაშენებს დემოკრატიას, თუმცა ამავე დროს ერთი ხელით უბრალოდ განცხადებით ამბობს, რომ ისაშენებს დემოკრატიას, თუმცა სხვა ყველა დემოკრატიისთვის დამახასიათებელ, დემოკრატიის შინაარსისთვის დამახასიათებელ აქტიორებს, ასე ვთქვათ, უშვებს პოლიტიკური ბაზრიდან. პოლიტიკური ოპოზიციის შემთხვევაში, აკადემიური წრეების შემთხვევაში, პოლიციის შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ბიუროკრატიის შემთხვევაში, ჩვენ შეგვიძლია დეტალურად განვიხილოთ ეს ყველაფერი, როგორ ხდება სახელმწიფოს აშენება, დემოკრატიული სახელმწიფოს ყოველ შემთხვევაში, ჩვენ ამ ტიპის შინაარსს ვიცნობთ, გამოცდილებაც ასეთი არის. ხდება შემდეგნაირად, რომ აბსოლუტურად ყველა მათგანი არის თანამონაწილე თანაცხოვრებისა სახელმწიფოს შიგნით. ეს ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება ახორციელებს რაიმე ტიპის წინადადებებს, ის არის მასზე არის ასე ვთქვათ კონტროლი დაწესებული წარმომადგენლობითი ორგანოდან, ანუ საქართველოს პარლამენტიდან, სადაც ადამიანები არის არჩეული ასე ვთქვათ მოქალაქეების მიერ და ამაში კიდევ ერთხელ აქტიურად მონაწილეობს საზოგადოება არის ჩართული. ბუნებრივია პოლიტიკური ოპოზიცია პირველ რიგში, იმიტომ რომ ის არის პირველ რიგში დაინტერესებული იმით, რომ ქვეყანაში იყოს ასე ვთქვათ სამართლიანი გარემო, იყოს ობიექტური გარემო, იყოს დემოკრატია, იყოს სამართლიანობა და ასე შემდეგ. ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ნაციონალურ მოძრაობამ განაცხადა, რომ პოლიტიკური ოპოზიცია როგორც მოთამაშე, ასე ვთქვათ, არ იყო საჭირო ქვეყნისთვის და დაიწყო სხვადასხვა ფორმით მისი მარგინალიზაცია. მარგინალიზაცია გამოიწვევა იმით, რომ ლიდერებს უღებდნენ რაღაც განსხვავებულ მდგომარეობებში, ეს იყო რესტორნებში თუ ასე შემდეგ, ანუ ქმნიდნენ განცდას, რომ ეს ადამიანები არის რაღაც გაბოროტებული ხალხი, რომელსაც რევანშის განცდა აქვთ და მოდით ახლა ამათ მიმართ ნდობა არ გვინდა და მხოლოდ ენდეთ ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც რევოლუციის გზით არის ასე ვთქვათ არჩეული. ამან გამოიწვია ის, რომ გაჩნდა პოლიტიკური ექსპერტების ნაწილი, რომელსაც მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ მათ მჭევრმეტყველებას და განცხადებებს ყოველთვის ეტყობოდა, ასე ვთქვათ, ანგარების კვალი, იმიტომ რომ ჩემიანს და ამაში გასამრჯელოს იღებდნენ, მუდმივად აცხადებდნენ, რომ ოპოზიცია არის ძალიან სუსტი, ოპოზიცია არის ძალიან სუსტი და შემდეგ თვითონ განიარაღებას ახდენდნენ ოპოზიციას და შემდეგ თხოვდნენ ოპოზიციას, რომ რატო არ ახდენ ხელისუფლებაზე ძალიან ისეთ მტკიცე და მკაცრ კონტროლს. მაშინ, როცა მანამ აკეთებდნენ განცხადებებს, ეს არის სუსტი და საზოგადოებისთვის, საზოგადოების მხრიდან ემოციური თანხმობა აღარ იყო, ასე ვთქვათ, ოპოზიციის ნაწილისთვის ხარდამჭერის. ბუნებრივია, ამ დროს ხელისუფლებას ჰქონდა აბსოლუტურად გახსნილი ხელები იმისათვის, რომ ემოქმედა ის, რაც ასე ვთქვათ განახორციელა და როგორც იმოქმედა. პოლიტიკური ოპოზიციის შემთხვევაში ნაწილზე ამან იმოქმედა, ბუნებრივია, დანარჩენ ნაწილთა შემთხვევაში ჩვენ ვიცით რაც მოხდა, მოხდა დაპატიმრებები, მოხდა დაშანტაჟებები, ადამიანები უბრალოდ ჩამოშორდნენ პოლიტიკას და ასე შემდეგ. ანუ ყველა ეს განხორციელებული აქტი ხელისუფლების მხრიდან მიდრეკილი იყო იმისთვის, რომ მას მაქსიმალური ძალაუფლება აიღო ხელიდან. აკადემიურ წრეებთან დაკავშირებით თქვენ გახსოვთ პრეზიდენტის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ადამიანები არის ჩარეცხილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაშინ როცა სრულად ახდენს ერთი რომელიმე პოლიტიკური ძალა, ასე ვთქვათ, ხელისუფლების ხელში აღებას და ცხოვრებას წარმართავს ისე, რომ მხოლოდ მისი აზრი იყოს დომინანტი, ბუნებრივი აქ ძალას აქვს ძალიან გადაწყვეტი მნიშვნელობა და იგი ხდება უხეში. როგორც კი, ასე ვთქვათ, უხეში გახდება ძალა ამ დროს ჰუმანიზმისთვის, როგორც მორალური იდეისთვის უბრალოდ ადგილი აღარ რჩება საზოგადოებას და საზოგადოებაში უფრო სწორად, და მას არ ჭირდებოდა ამ სიტუაციაში მხილებლები, ადამიანები, რომლებიც იტყოდნენ, რომ ხელისუფლება იქცევა ძალიან ცუდად, ხელისუფლებისთვის ეს არის ამორალური, ჩვენი საზოგადოებისთვის აბსოლუტურად მიუღებელი, ჩვენი კულტურული კონტექსტისთვის და ასე შემდეგ. ხელისუფლებამ გადაწყვიტა ის, რომ ეს ადამიანები ჩამოეშორებიან, ის ხალხი, რომელიც მას ასე ვთქვათ ამხილებდა სხვადასხვა გზებში. მივიხედეთ ის, რომ პოლიტიკური ოპოზიციასთან დაკავშირებით თქვით შესუსტებული, აკადემიურ წრეებთან დაკავშირებით შესუსტებული. ერთადერთი ინსტიტუციები, ასე ვთქვათ, რომელიც გაძლიერდა ამ ქვეყანაში, ეს იყო ყველა ის ინსტიტუცია, კავტორნათია, რომელიც ჭირდებოდა ხელისუფლებას ძალაუფლების გასამტკიცებლად, მაგალითისთვის ჩვენ შეგვიძლია აქ მოვიყვანოთ პოლიცია. გასაგებია, მაგრამ თქვენ წეღან ახსენეთ პოლიტოლოგები, რომლებიც საზოგადოებაში ავითარებდნენ აზრს, რომ ოპოზიცია არის სუსტი. თუმცა მე აქვემდე ჩაგეკითხოთ, არის თუ არა ეს მხოლოდ პიარზე გათვლილი და არც უმაგისობაა, რომ ოპოზიცია არის სუსტი.
ოპოზიცია არის თუ არა რეალურად სუსტი, იმიტომ რომ ის რომ სუსტი არ ყოფილიყო. თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ ხელისუფლებას დღეს ექნებოდა იმის გაკეთების შესაძლებლობა, რასაც ის დღეს აკეთებს რეალურად და მას მოწინააღმდეგე კი არ ყავს ფაქტიურად. ძალიან საინტერესო კითხვა არის ხალხო ნათია, მოდი დავიწყოთ მაშინ იმის განხილვა, როდის დაიწყო ხელისუფლებამ ამ ყველაფრის კეთება. ეს მოხდა 2003 წლის შემდგომ, როცა მას ჰქონდა პრაქტიკულად სრული მანდატი ქვეყნის საქართველოს მოქალაქეებისგან, ანუ მათ განახორციელეს რევოლუცია. მოხდა ის, რომ ბუნებრივია ნებისმიერ რევოლუციო ხელისუფლებას აქვს ძალიან მაღალი რეიტინგი და ის რაღაცეების გაკეთებას ასე ვთქვათ ასწრებს. მათ არ დაიწყეს ასე ვთქვათ ისეთი რეფორმები, რომელიც ასე ვთქვათ დემოკრატიული სისტემის გამტკიცებისთვის იქნებოდა განკუთვნილი, დაიწყეს რეფორმები, რომელიც თავიდან ბოლომდე განკუთვნილი იყო მათი პოლიტიკური ინსტრუმენტების, პოლიტიკური იარაღების ასე ვთქვათ გასაძლიერებლად, არა მხოლოდ პოლიტიკური, ბუნებრივია პოლიტიკურში გულისხმობ იმას, რომ მათ ასე ვთქვათ ლეგიტიმური უფლება დაიტოვეს ძალის გამოყენებაზე, მაგრამ ეს ძალა გახადეს ეფექტური ასე ვთქვათ. ამ პერიოდში ძალიან რთული იყო ხალხო ნათია, როცა საზოგადოება სრულად უჭერს ერთ რომელმე პოლიტიკურ სუბიექტს ამ ხარს, ოპოზიცია ასე ვთქვათ ფეხზე დამდგარიყო, ძალიან მტკიცე, ძალიან მაგრად, იმიტომ რომ ჯერ ერთი ვთქვათ, რომ მთელ ამ პროცესმა, რომელსაც რევოლუცია ერქვა, ძალიან ბევრი პოლიტიკური სუბიექტი, ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტია შეიერთა და მათ ერთად განახორციელეს ასე ვთქვათ რევოლუცია. შესაბამისად ძალიან დიდი ნაწილი თანდათან გამოაკლდა ხელისუფლებას. მანამ ჰქონდათ მათ სრული ასე ვთქვათ თანხმობა, ყოველ შემთხვევაში შეიძლება ასე ითქვას, და ახორციელებდნენ ერთიან მართვას ქვეყნის. შესაბამისად ხელისუფლება მედიასთან დაკავშირებული საკითხი, უბრალოდ თუ ტელეკომპანია იმედს გამოვაკლებთ ამ საკითხს, ბუნებრივია დანარჩენი ყველაფერი რუსთავი ერთთან დაკავშირებით, მზესთან დაკავშირებით, რომელმაც შეიცვალა ასე ვთქვათ ფლობელი, წაიღონ სრულად მედია ბაზარი. ჭირდებოდა იმისთვის, რომ დანარჩენი საზოგადოებისთვის ძალიან დიდი გავლენა აქვს, ბუნებრივია, მედია საზოგადოებასა და მანამდე საზოგადოებას უთხრა თავისი სათქმელი ბჭყალებში, ბუნებრივია ეს სათქმელი კიდე ერთხელ ამბობ, არ არის ჰუმანური იდეების ფარგლებში, არ არის ჩვენთვის მისაღები, ჩვენი თავობისთვის ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ გვია დემოკრატიის აშენება ამ ქვეყანაში და არა ავტორიტარიზმის, მაგრამ დღეს ის არის პოლიტიკურ ბაზარზე მონოპოლისტი და ამიტომაც გაჩნდა აუცილებლობა იმის, რომ შეიქმნას ასე ვთქვათ დიდი პოლიტიკური გაერთიანება. თქვენ იცით, რომ 6-იანი ამისკენ მიისწრაფეს ყოველ შემთხვევაში საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით, საარსებო გარემოსთან დაკავშირებით და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვახსენეთ საუბარში ასე ვთქვათ პოლიცია და პოლიციური სისტემები როგორ ხდება ასე ვთქვათ. მათ პირველი რაც განახორციელეს იყო ის, რომ პოლიციის პოლიტიზება მოახდინეს თავიდან ბოლომდე. ჩვენ ეს მოვლენები ძალიან კარგად ვნახეთ, როცა პრეზიდენტის სახელს დაუშვათ გაიძახოთ და სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენელი. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ პოლიცია არის საზოგადოებრივი წესრიგის უზრუნველყოფის იარაღი ასე ვთქვათ და არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის რაღაც ქვედანაყოფი, ბუნებრივია, იმიტომ რომ ის არის სახიფათო მომენტი, როცა პოლიცია ხდება რომელიმე პარტიაზე მებული, შესაბამისად საზოგადოება მისთვის არის პოლარიზებული. ამ პოლიტიკური პარტიის ხარდამჭერება და არა ამ პოლიტიკური პარტიის ხარდამჭერება. მაშინ როცა პოლიციის თანამშრომელი, ჩემი და თქვენი თანაბრად დამცველი უნდა იყოს და წესრიგის უზრუნველყოფელი უნდა იყოს ამ ქვეყანაში. ეს იყო მთავარი პრობლემა და ამიტომაც ჩვენ როცა საუბრობდით მართვის ფილოსოფიის პრობლემაზე, ზუსტადაც ამას გულისხმობდით. პირველი, ერთ-ერთი პირველი ძალიან სერიოზული ინიციატივა, რომელიც ირაკლი ალასანიამ განახორციელა თავისუფალმა დემოკრატებმა, გულისხმობდა ზუსტად იმას, რომ პოლიცია ყოფილიყო დეპოლიტიზებული ამ ქვეყანაში და ჩვენ შევთავაზეთ ჩვენი გარკვეული და კიდევ ერთხელ მე ვთქვა ძალიან კონკრეტული ხედვა პოლიციის დეპოლიტიზებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს არის უზრუნველყოფელი ჩვენ ქვეყანაში არა მხოლოდ წესრიგის, არამედ მშვიდობის და საერთო ფასეულობების თანაცხოვრების. პოლიციელი ადამიანი, რომელსაც აქვს იარაღის ლეგიტიმაცია გამოყენებაზე, ასე ვთქვათ ლეგიტიმაცია, არ ხდება მხარე, არამედ ხდება კონკრეტულად წესრიგის დამცველი. არა ნაციონალურ მოძრაობასა და თავისუფალ დემოკრატებს შორის ის არის, არ აკეთებს არჩევანს, აკეთებს არჩევანს კანონის სასარგებლოდ. აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომაც დავიწყეთ ასე ვთქვათ ამ ინიციატივის განხორციელება. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ამა ძალიან სერიოზული პრობლემები შეხვდა, ამისკენ ჩვენ მივისწრაფვით, ამას იმიტომ ვეუბნებით საზოგადოებას, რომ როგორც კი შეიცვლება ხელისუფლება, პირველი რიგი განხორციელებასაც ჩვენ დავიწყებთ, ზუსტად იქნება პოლიციის დეპოლიტიზების საკითხები, რომელიც არ გულისხმობს ადამიანების ბუნებრივი სახში გაშვებას, იმ ადამიანებს ვერ გულისხმობ, მე რომლებსაც ასე ვთქვათ კანონი დაარღვიეს, ბუნებრივია, იმიტომ რომ იქნება დამოუკიდებელი სასამართლო და ობიექტური, რომელიც ამ ყველაფერს მიხედავს. პოლიციასა და ბიუროკრატიაში ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის ასევე ბიუროკრატის პოლიტიზების საკითხი, განსაკუთრებით არჩევნების პერიოდში და არა მხოლოდ. თქვენ იცით რა მდგომარეობა არის ბიუროკრატიაში, როცა პრაქტიკულად საქართველოს საჯარო მოხელეების 80% განხილულია რაღაც ნაციონალური მოძრაობის
აგიტატორებად და აქტივისტებად. ამას მოითხოვნა ცრუ მოძრაობა მათგან. მე მინდა შეგახსენოთ 1883 წელს მიღებული პენდელტონის აქტი, ეგრეთ წოდებული ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც მათ გაყვეს აბსოლუტურად საჯარო სამსახური და ბიუროკრატია პოლიტიკისაგან. ეს იყო კიდევ ერთხელ 1883 წელს, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა გააცნობიერეს, რომ აბსოლუტურად გამორიცხულია სახელმწიფო მშენებლობა მაშინ, როცა ბიუროკრატია იქნება მიბმული პოლიტიკაზე და რატომ არის ეს? იმის გამო რომ ბიუროკრატიის დიდი ნაწილი, როცა ერთ პოლიტიკურ მართველ ძალას უჭერს მხარს, ასე თქვა, და შემდეგ მოდის ხელისუფლებაში მეორე ძალა, რომელსაც ბუნებრივია დემოკრატია ამ ტიპის ცვლილებებს ითვალისწინებს, შეიძლება ვერ წარმოუდგენია ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ იგი აუცილებლად შეიცვლება ნებისმიერ სიტუაციაში, იმიტომ რომ ამისკენ მიდის პრაქტიკულად ყველაფერი. საქართველოს მოქალაქეების მზაობა ამისთვის ძალიან მალე გაჩნდება, მე ამის იმედი მაქვს. ბიუროკრატიას აქვს, როგორც სახელმწიფო აპარატს, ძალიან მნიშვნელოვანი ეგრეთ წოდებული ბიუროკრატიული მეხსიერება, მაგალითად, რომელიც ყველაფერი ფურცელზე არ გადადის, ბუნებრივია და ადამიანებს ამ ტიპის ურთიერთობები უყალიბდებათ ერთმანეთთან. როგორც კი იცვლება მთელი ბიუროკრატია, სახელმწიფო აპარატის მშენებლობა იწყება აბსოლუტურად თავიდან. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის, რომ ბიუროკრატია უნდა ჩამოვაშოროთ პოლიტიკას თავიდან ბოლომდე, განსაკუთრებით შვალედური ადმინისტრაციული რგოლი და ამაზე ვმუშაობთ, ასე ვთქვათ, თავისუფალი დემოკრატია, იმიტომ რომ შედგეს ერთხელ და სამუდამოდ სახელმწიფო ამ ქვეყანაში თავისი ინსტიტუციებით და არა კონკრეტულ ადამიანებზე მიბმული იყოს. ვიღაც ნებისმიერი სახელი და გვარი არის და უშოთ ეფექტური, აქტიური, მასთან დაკავშირებული სისტემა, მათ შორის ბიუროკრატიული, იქნება ეფექტური. თუ ეს ადამიანი არ იქნება, ეფექტური არ იქნება. ასე არ უნდა იყოს, უნდა არსებობდეს სისტემა, ინსტიტუცია გამართული, რომელიც სახელმწიფოს ეფექტურ მუშაობას უზრუნველყოფს, იმიტომ რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის სახელმწიფოსთვის ეფექტური სახელმწიფო. ჩვენ ესეთ სახელმწიფოს აღშენება გვინდა. მეორე მთავარი ნაწილი არის ჰუმანური სახელმწიფო. ეს არის მორალური იდეა და ასე ვთქვათ, ეფექტური სახელმწიფოს ფუნქცია არის ის, რომ მან უზრუნველყოს ინფრასტრუქტურის გამართულობა, სოციალური სისტემების, ჯანდაცვის სისტემების შექმნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ყველაფერი თანდევი პროცესი ერთმანეთთან, რომლისგანაც გაბატონათია, მე დაგარწმუნოთ, რომ აბსოლუტურად შორს დგას, არავითარი კავშირი არ აქვს ნაციონალური მოძრაობის განხორციელებულ პოლიტიკას. ეს არის საწინააღმდეგო ლოგიკა ყველაფერი იმის, რაც მე ვისაუბრე. რაც მე ვისაუბრე, ბუნებრივია, ეს არის პოლიტიკური სისტემა, პოლიტიკური ფილოსოფია, რომელმაც განვითარებული თანამედროვე სახელმწიფოები შექმნა ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ასე შემდეგ. მაგრამ ბატონო, სულხან, ამ ყველაფერს მოყვება მაგრამ, იმიტომ რომ თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ, რომ ხელისუფლება შესაძლებელია, ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და ხელისუფლება შეიცვლება. სწორედ ამიტომ გამიჩნდა ეს კითხვა, მაგრამ ხელისუფლებას ვერ აკონტროლებს დღეს ქვეყანაში ვერავინ. მათ შორის მთავარი მაკონტროლებელი ხალხი, რომელიც დღეს ჩემი აზრით შეეგუა იმას, რომ არა ხალხმა უნდა აკონტროლოს ხელისუფლება, არამედ ხელისუფლებას ძალიან კარგად შეუძლია, რომ აკონტროლოს ხალხი. აბსოლუტურად აღრეული არის ფუნქციები, მოვალეობები, ვალდებულებები და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელი არის არჩევნებამდე ერთი წლით ადრე საზოგადოების აზრების შემოტრიალება იქით, რომ ჩაებან ისინი უბრალოდ ქვეყნის განვითარების პროცესში, ქვეყანაში ცვლილებების პროცესში და უბრალოდ გაითავისონ და გავითავისოთ ყველა ჩვენთაგანმა ის, რომ ხელისუფლების მაკონტროლებელია თითოეული ჩვენთაგანი და არა ის ადამიანები, რომლებიც რამდენიმე წლით არიან დაქირავებული არჩევნების გზით ხელისუფლებაში მოსვლაში? დიდი მადლობა ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვისთვის. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ უბრალოდ სხვა გზა არ გვჩება, არის სიტუაციები, როცა რაღაცები უნდა გავაცნობიეროთ ყველამ ერთად, როცა დათმობა ნიშნავს სრულ მარცხს, ეს არის ასე ვთქვათ დეფინიცია ამ ყველაფრის და ეს არის გასაკეთებელი. პირველ რიგში, როცა გინდა შეცვალო, რომ რაიმე ტიპის პოლიტიკური სისტემა ან ადამიანები, რომლებიც ხელისუფლებაში არიან, შენ ეუბნები საქართველოს მოქალაქეებს, რომ ეს ხალხი შესაძლებელია ამის გამო და გაქვს კონკრეტული ჩამონათვალა. ანუ ამას ქვია სხვაგვარად მორალური უფლება სიტყვაზე, რომ შეცვალეთ ეს ხელისუფლება უკეთესობისკენ. მე სხვათა შორის უნდა წარმოგიდგინოთ რამდენიმე დაპირება, რომელსაც წავაწყდი. სხვათა შორის ეს არის 2008 წლის არჩევნებიდან, აი კონკრეტულად მაგალითად საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის წერილი უფროს თაობას, ასე ქვია, რომელიც ჩვენი მეგობრის, ასე ვთქვათ, ოჯახში მივიდა ბებიამისთან, რომელიც არის პენსიონერი, ასე ვთქვათ, და მოდი კონკრეტულად ვნახოთ ამაში რა წერია. ეხლა როცა ამ წერილს კითხულობს, უკვე მიიღებდით 70 ლარის პენსიას, ვიცი რომ ეს თანხა არ არის საკმარისი თქვენი ყველა პრობლემების მოგვარებისთვის, მაგრამ ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას, ეს მხოლოდ ერთი ნაბიჯია ჩემი დაპირებების შესასრულებლად, რომ პენსია 2009 წლისთვის 100 დოლარს მიაღწევს. აი, ზუსტად ეს მორალური უფლება, კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, ცრუ დაპირება, რომელიც არ განხორციელდა. ეხლა 2009 წელი არ არის, 2011 წელი არის, 2012 მოდის, პენსია არ არის, ასე ვთქვათ, 100 დოლარი. ეს არის საქართველოს მოქალაქეებისთვის ძალიან კონკრეტული გზავნილი, რას პირდებოდა მას ხელისუფლება. და ასევე კითხულობთ ამ, ასე ვთქვათ, დაპირებებში, სადაც წერია, რომ
ყველა ოჯახი უნდა იყოს დასაქმებული, ადამიანი და ქართული სოფელი უნდა იყოს მოვლილი და ასევე ქართულ სოფელს უწოდებენ სულსა და გულს. 2008 წელზე არის საუბარი, მე უბრალოდ მინდა წარმოვიდგინო აგრარული სექტორის საბიუჯეტო და დაფინანსება, აი კონკრეტულად ჩვენ შეგვიძლია ვაჩვენოთ მაყურებელს ეს ყველაფერი. და მაშინ წერია რომ 2008 წელს როცა საუბრობდა მიხეილ სააკაშვილი იმაზე რომ ქართული სოფელი იყოს სული და გული და დასაქმებული იყოს სოფლის მოსახლეობა და ამ გამოყოფილი იყო მხოლოდ 70 მილიონი სოფლის მეურნეობის დაფინანსებას 2009 წელს იყო 75 მილიონი 2010 წელს იყო 30 მილიონი ხოლო 2011 წელს იყო 80 მილიონი ეს თან ხარის დაახლოებით 10 ჯერ უფრო ნაკლები ქალბატონათი იმისა რასაც ასე ვთქვათ ისინი ხარჯავენ ეგრეთ წოდებულ სხვა ხარჯებზე თქვენ ისეთ ბიუჯეტის ხარჯები როგორ არის გაწერილი და აქ წერია ასევე რომ არსებობს კიდე პრეზიდენტის ფონდის გან დამოუკიდებლად პრემიერის ფონდის გან თავრობის ფონდის გან დამოუკიდებლად კიდე არსებობს სხვა ხარჯები ამ სხვა ხარჯებში ელემენტარულად წერია რომ ხარჯები ზუსტად ბიუჯეტი ხო სხვა ხარჯები არის დაახლოებით 800 მილიონი 800 მილიონი ხაზი მინდა გავუსვა არის რაღაცები რა ისეთ ხარჯები ბუნებრივია იხარჯება, მაგრამ დაახლოებით ვერავინ ვერ მიაგნო ყოველ შემთხვევაში ინფორმაციას იმის შესახებ 300-400 მილიონი სად მიდის აბსოლუტურად ამ სხვა ხარჯებიდან. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის 10 ჯერ უფრო მეტი ვიდრე სოფლის მეურნეობის დაფინანსება. ანუ კიდევ ერთი სიცრუე, რომელიც თვალნათლივ არის გამოქვეყნებულ ინფორმაციაში, რომ ისინი ამბობენ, რომ სოფლის მეურნეობა არის პრიორიტეტი, მაგრამ მას არ აფინანსებენ, აფინანსებენ უშოთ ხიდის მშენებლობას. ჩვენ ბუნებრივია ინფრასტრუქტურის, ასე ვთქვათ, შეკეთების და განახლების წინააღმდეგი არ ვართ, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი საკითხი უნდა იყოს ბუნებრივია ასე ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციაც ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ რაღაც ამ საბჭოთა რაღაცეებიდან უნდა დავიცალოთ ბუნებრივია და რაღაც ახალი უნდა შევქმნათ, უფრო ქართული, უფრო თანამედროვე, უფრო საინტერესო, მაგრამ ეს არ უნდა ხდებოდეს, ასე ვთქვათ, ჰუმანური იდეების დისკრედიტაციის ხარჯზე, როცა შენ გამოყოფილი გაქვს თავშოთ კონკრეტულ რაიონში ინფრასტრუქტურაზე რამოდენიმე 10-ობით მილიონი, მაგრამ მხოლოდ 0.7% დაფინანსებს ჯანდაცვას და ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც კონკრეტულად მოქალაქეებისთვის არის მნიშვნელოვანი, ეს არის პროცესის ასე ვთქვათ დეჰუმანიზაცია, შენ საბიუჯეტო ხარჯები ძალიან ცუდად განკარგავ ამ შემთხვევაში და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ასე ვთქვათ რიგდებოდა ხუთი მთავარი მიზანი ეგრეთ წოდებული 2008 წლის არჩევნების. კონკრეტულად გავიაროთ ახლა ხუთი მთავარი მიზანი თუ რომელიმე არის შესრულებული ამათგან. უმუშევრობის პრობლემის მოგვარება იყო პირველი, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ჩვენ დავკარგეთ ასე ვთქვათ ტერიტორიები ამის შემდეგ. სიღარიბის დაძლევა და სოციალური ფონის მკვეთრი გაუმჯობესება, ეს არის აბსოლუტური სისულელე, იმიტომ რომ შინაარსით არ არის სისულელე, მაგრამ მათ რაც განახორციელეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ მთელი ამ პროცესის განმავლობაში საქართველოში კიდევ უფრო იმატებს ასე ვთქვათ სიღარიბე, 1.8 მილიონი არის სიღარიბე სხვადასხვა მიყვანყოფილ მოქალაქე და ძალიან ბევრი არის ასევე რიგში, რომელიც ითხოვს შემწეობას სახელმწიფოსგან. საქართველოს ინტეგრაცია ევროატლანტიკურ სტრუქტურებში, თქვენ იცით მათი განცხადებებით ამის შესახებ, რომ 2008 წლის მოვლენების შემდეგ გადაიწია საქართველოს ასე ვთქვათ პრიორიტეტად ბუნებრივია. ეს იყო სიტუაცია, როცა ჩვენ პრაქტიკულად ძალიან დავშორდით ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს და ის არ ყოფილა მხოლოდ ასე ვთქვათ სამხედრო ალიანსი და იყო ასევე დემოკრატიული ალიანსი და ორივე კუთხით ჩვენ ამას დაშორებულა და მეხუთე იყო უმაღლეს დონის საგანმანათლებლო სისტემის შექმნა და მსოფლიო სტანდარტის ჯანდაცვის სტრუქტურების ჩამოყალიბება. რაც ნიშნავს იმას, რომ ეს მეხუთე დაპირებაც ასე ვთქვათ არის ა სრული სიცრუე არ შესრულებულა ეს და ას საავადმყოფოსთან დაკავშირებით დაპირება გახსოვთ თქვენ უბრალოდ ბოლო განცხადება იყო აბსოლუტურად წარმოუდგენელი და თვალებში ნაცრი შეყრა როცა განაცხადა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა რომ ეს არ იყო 100 საავადმყოფო ეს იყო პრეზიდენტის განცხადება ეს იყო სიამდვილეში ეს საავადმყოფო იყო მაგრამ უკვე ეს პროექტი 170 საავადმყოფოზე ავიდა როცა ჩვენ რეალურად ამ ტიპის კლინიკები არ გვინახავს საქართველოში ეს არის ის ვირტუალური რეალობა რომელიც იქმნება 100 გახდა 170, მაგრამ ამ 100-დან და არც 170-დან ჩვენ ბევრი ასე ვთქვათ, არაფერი არ გვეხილავს. ეს არის კონკრეტულად გავიტანოთ ის მორალური უფლება, რომელზედაც მე გესაუბრებოთ. რატომ მოვაყოლე ახლა ამას ესაუბარ? ეს ნიშნავს იმას, რომ ოპოზიციას აქვს სრული უფლება საქართველოს მოქალაქეებს უთხრას, რომ ხელისუფლება, რომელიც ამ ყველაფერს ახორციელებს სიტყვით და არაფერს არ აკეთებს საქმით, არის შესაძლებელი ხელისუფლება, რომელიც ასე ვთქვათ, არღვევს კანონს თვითონ სხვადასხვა ნაწილში და ჩვენ შეგვიძლია 26 მაისი და სხვა 7 ნოემბერი და შემდეგ ავიხსენოთ, კანონის დამრღვევი ბუნებრივია კარკავს მორჩილების მოთხოვნის უფლებას საზოგადოების მიმართ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სენტენცია, ასე ვთქვათ, რომლითაც საზრდოობს მთელი განვითარებული სახელმწიფოება. კი ბატონო, დიდი მადლობა და მე მინდა
აქვე დაგისვათ კითხვა ჩვენს ახალგაზრდებთან, ახალთაობასთან დაკავშირებით, სად არის ამ დროს ახალთაობის როლი? ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ძალა, რომელიც ქვეყნებს და ერებს საერთოდ ახალგაზრდების როლი ქვეყანაში. აბსოლუტურად მე ბოლო პერიოდის განმავლობაში, ბოლო რამდენიმე წელია, შემიძლია თამამად თქვა, რომ ახალგაზრდობის რაღაც ერთი დიდი ერთობა, რაღაცა პროტესტი, რაღაც თემებზე არ მინახავს. აი, ცებს საერთოდ დღეს პოლიტიკა. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ახალგაზრდობის ძალა, ასე ვთქვათ, არის აბსოლუტურად შეუცვლელი ახალი პოლიტიკური იდეების და მსოფლმხედველობის დამკვიდრებაში. ჩვენთვის დემოკრატია არის ახალი პოლიტიკური სისტემა, ასე ვთქვათ, ახალი პოლიტიკური ხედვა და ბუნებრივია ჩვენმა თაობამ უნდა მოახდინოს ის, რომ დაამკვიდროს ის, როგორც ძირითადი ფასეულობების სისტემა, ასე ვთქვათ, რომელსაც ვერცერთი ხელისუფლება ვერ გადავა. კი, არ გადავა, ანუ ვერ უნდა გადავიდეს ვერცერთი ხელისუფლება, ჩვენ ისე უნდა ვიმოქმედოთ ჩვენ მოთაობამ. დღეს საქართველოს ახალგაზრდები, ასე ვთქვათ, მათი დიდი ნაწილი, უნდა ვთქვათ პირდაპირ, ჩვენთვის სამწუხაროდ პოლიტიკური პროცესებისგან არის დისტანცირებული ბუნებრივი. ამას ნაციონალური მოძრაობა აღწევს იმით, რომ ძალიან დიდ ფულს ხარჯავს, იგივე თვითმმართველობის დაფინანსებაზე, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტროს, ძირითადად მოტივირებული არის იქეთკენ, რომ ადამიანებმა, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში აქტიურად არ მიიღონ მონაწილეობა, ნიჰილიზმი იყოს მათში, ან თუ მიიღებენ მონაწილეობას, ეს უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის ასარგებლოდ. ბუნებრივია ჩვენ ამ კუთხით გვეგმოთ ძალიან სერიოზულ გააქტიურებას, იმიტომ რომ თუ არ იქნება ახალგაზრდები, მაშინ არ იქნება ცვლილებებისთვის საჭირო ენერგია, იმიტომ რომ ახალგაზრდები არის ის ძალა, რომელიც ყოველთვის ეს ახალ იდეებს, ეგრეთ წოდებულს, რომელიც მოგახსენეთ, ჩაეჭიდება, შემდეგ მის დამკვიდრებაში მიიღებს მონაწილეობას. ასე მოხდა ბალტიისპირეთის ქვეყნებში, ასე მოხდა სხვა ქვეყნებში, რომლებიც, ასე ვთქვათ, ერთი მხრივ ეგრეთ წოდებულ კომუნისტურ ბლოკს გამოეთიშენ იმ პროპაგანდას და აირჩიეს ახალი ტიპის იდეები, აირჩიეს იდეები, რომლებიც პასუხობს 21 საუკუნის გამოწვევებს, სადაც არის მთავარი ადამიანი ცენტრში და ყველა დანარჩენი არის მის სამსახურში. ეს იქნება პოლიტიკური სერვისები თუ ეს იქნება ნებისმიერი ტიპის პოლიტიკური იდეოლოგია. ამას ახორციელებენ ბუნებრივი ახალგაზრდები. ჩვენი შემთხვევა ამასთან დაკავშირებით არის, კიდე ერთხელ ამბობ, არა თუ ცუდი, არამედ საგანგაშო. მე მართლა შემიძლია ძალიან საინტერესო კვლევა მოგვიტანოთ ამასთან დაკავშირებით. მათი მოტივაცია როგორი არის ქვეყანასთან დაკავშირებით? გამოკითხულიდან 7 თვლის, რომ თუ საზღვარგარეთ მოახერხებს წასვლას, უკეთესი პერსპექტივა ექნება. 10 გამოკითხულიდან 7 ახალგაზრდა მიიჩნევს, რომ სხვა ქვეყანაში, სადაც არ იცნობს გარემო, სადაც შეიძლება არც არასოდეს არ ყოფილა, უკეთესი პერსპექტივა ექნება, ვიდრე ექნება საქართველოში და საიდან გამომდინარეობს? თქვენი აზრით ერთ-ერთი კითხვა ასევე, ეს კვლევა ჩვენ ჩავატარეთ ძალიან კომპეტენტურ ორგანიზაციებთან ერთად, ჩვენი შიდა მოხმარებისთვის. თქვენი აზრით რამდენად აქვს ახალგაზრდა შესაძლებლობა თავის სპეციალობით დასაქმდეს? აი ესეთი კითხვა არის. დადებით პასუხს ცემს 2.7%, ხოლო უარყოფით პასუხს ცემს პრაქტიკულად 96%. ეს ნიშნავს იმას, რომ ახალგაზრდებისთვის მოტივაცია საკუთარ ქვეყანაში დარჩენის საქმიანობის არის ძალიან დაბალი, ანუ ისინი საკუთარი მომავალს არ უკავშირებენ საკუთარ ქვეყანას და ეს არის ბუნებრივია საგანგაში. ეს არის ერთი ეტაპი. პირველი ნაწილი არის, ასე ვთქვათ, გაცნობიერება იმის, რომ ძალიან ცუდი, ასე ვთქვათ, პერსპექტივა აქვს ამ ქვეყანაში, თუ ცვლილებებისკენ არ წავიდა ჩვენი ქვეყანა და ჩვენი საზოგადოება. და მეორე ნაწილი არის ამ ყველაფრისთვის, რომ იბრძოლო უკეთესი მომავლისთვის შენ ქვეყანაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არჩევანი, კიდე ერთხელ მუდმივად ეს ხდება. ქაბატონათი არ არის საკითხი რთულად, ადვილად, ბუნებრივია. ძალიან რთული არის საკითხი, კიდე ერთხელ ამბობ, ჩემი სრწმენით, ყოველ შემთხვევაში ჩვენ რასაც დღეს ვხედავ, ეს არის ტიპიური ავტორიტარიზმის დამკვიდრება, რომელიც ყველა ფენას, ასე ვთქვათ, ყველა სოციალურ ჯგუფს თუ ყველა მოქალაქეს ეხება სხვადასხვა ფორმით და ბუნებრივია მათ შორის ეხება ახალგაზრდებს. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ ყველა ჩვენთაგანმა. ან ამ ქვეყნიდან მივდივართ და ეს არის ძალიან ცუდი არჩევანი, ან ამ ქვეყანაში ვრჩებით და ვეგუებით ამ ყველაფერს და ესეც არის ძალიან ცუდი არჩევანი და ბუნებრივია ამ ქვეყანაში ვრჩებით და ჩვენ გვინდა უკეთესი ხელისუფლება, გვინდა უკეთესი იდეები, გვინდა უკეთესი სამშობლო, უბრალოდ ელემენტარულად იმისთვის, რომ 21 საუკუნეში ჩვენ შევქვენთ 21 საუკუნის სახელმწიფო და ჩვენ არ ვიცხოვროთ, ასე ვთქვათ, არათანამედროვე ძველმოდური იდეებით, რომლითაც ცხოვრობს და უშოთ
ცენტრალური აზიის რამდენიმე სახელმწიფო. მათ აქვთ ბუნებრივი რესურსები, იმის რომ ხელისუფლებამ ამყოფოს, ასე ვთქვათ, საზოგადოება კომფორტში და თან იყოს ავტორიტარიზმი, რაც არის ასევე საშინელება ბუნებრივია. და ჩვენი შემთხვევა არის, რომ ხელისუფლებას არ აქვს, ასე ვთქვათ, ამისთვის საკმარისი ფული და მუდმივად უხეშობით ახორციელებს ამას. ორივე არის ძალიან ცუდი მაგალითი ბუნებრივად. მეორე მაგალითი იმის თქმა მინდოდა, რომ ხელისუფლება როგორც კი კიდევ უფრო ტყედა ნადირი გახშირდება, ასე ვთქვათ, ამ გზაზე, იმიტომ რომ ჩვენ ადვილად არ შევეგუებით ჩვენ ქვეყანაში ავტორიტარიზმს, ბუნებრივია კიდევ უფრო მეტი თანხები დაჭირდება რეპრესიული აპარატის, ასე ვთქვათ, დასაფინანსებლად. ამ თანხებს გამოართვევენ ყველა იმ ადამიანს, რომელსაც გააჩნია თანხა, რომელსაც გააჩნია ფული ბუნებრივია და ეს იქნება პირველ რიგში ქართული ბიზნესი და ამაზე შეგვიძლია ჩვენ რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ამას ჭირდებათ ძალიან კონკრეტული გზავნილი ქართული ბიზნესმენის ბუნებრივია. გასაგებია და მე აქვე მაინც მინდა კითხოთ, პოლიტიკურმა ექვსიანმა რვიანის დაშლის შემდეგ გამოაცხადა და საზოგადოებას თხოვა, რომ მეშვიდე წევრად ჩართულიყო ამ ბრძოლაში, საარსებო გარემოს შეცვლისთვის ბრძოლაში, თავისუფალი არჩევნებისთვის მიღწევის ბრძოლაში, მაგრამ ამის შემდეგ თქვა მან, რომ იწყებს ბრძოლას მედიის გათავისუფლების მოთხოვნით. ამის შემდეგ იყიდება ანძა. უფრო სწორად, 4-წლიანი მართვის გადადის ანძა. ამის შემდეგ ხელისუფლება იმ ოპოზიციურ ძალებთან, რომლებმაც ხელი მოაწერეს შეთანხმებას, ჩდება და იწყებს საარჩევნო კოდექსში რაღაც შესატანი ცვლილებებზე მუშაობას. ამის შემდეგ ძვირდება და ძვირდება, გაუთავებლად ძვირდება ქვეყანაში ყველაფერი და ვიღებთ ისევ იმ ძალიან რთულ ვითარებას არჩევნებამდე ერთი წლით ადრე, რომლის წარმოდგენაც დაახლოებით რამდენიმე თვის წინ მე მაგალითად გამიჭირდებოდა. მართლა არ ველოდი, თუ შეიძლებოდა აბსოლუტურად ყველაფერი გაძვირებულიყო და ცხოვრება ასე გართულებულიყო, როგორც ეს დღეს არის რეალობაში. ეს ასეა და ამას ვერავინ ვერსად ვეღარ გაიქცევა. ხელისუფლება მეს მიიღო ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე. რამდენიმე პრესკონფერენცია იყო, სადაც უბრალოდ ეს ყველაფერი გაპროტესტდა და დამთავრდა. ანუ არანაირი წინააღმდეგობა არ ხდება ხელისუფლებას და ექვსიანი, როდესაც ამბობს, რომ ის შეცვლის და არჩევნებამდე ერთი წლით ადრე ის აუცილებლად შეცვლის, ამ დროს ხელისუფლება იმ ზუსტად იმ საკითხებზე, რომლის შეცვლასაც დაპირდა საზოგადოებას ექვსიანი, უფრო ძიმე და რკინის ხელს ადებს. როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება საერთოდ ეს ყველაფერი შეიცვალოს? მედიის თემა ავიღოთ თუნდაც. აბსოლუტურად ჩაკეტილია მედია სივრცე ოპოზიციისთვის, ხომ ასეა, რამდენიმე თავისუფალი რადიოს და ტელემედიის გარდა. იმ ტელემედიაზეც, რომელსაც ანძა უშვებს ეთერში, დადებულია რკინის ხელი. როგორ ფიქრობთ საერთოდ ტელევიზიის გარშე, ან თქვენ ფიქრობთ, რომ 90-იან წლებში უნდა დაბრუნდეს დღეს საზოგადოება და იატაკქვეშეთიდან დაიწყოს პროკლამაციების გავრცელება? სათავეშორის აუტონათია. ეს არის ბუნებრივია მთავარი საკითხი, როცა ხელისუფლებამ გავცდების გადაწყვეტილება ყოველთვის იღებს, ან ზაფხულის პერიოდში, ან იმ პერიოდში, როცა საზოგადოება, ასე ვთქვათ, არის პასიური ამ საკითხების მიმართ. რაც შეეხება 90-იან წლებში დაბრუნებას, ბუნებრივია, ჩვენ ამას არ ვაპირებთ, ჩვენ ვაპირებთ შევინარჩუნოთ პირველ რიგში ის უაზესები, ასე ვთქვათ, მედია ბაზარზე, რომელიც არსებობს და ვიბრძოლოთ მათი უფლებებისთვის. ეს საკითხი არ არის ამოწურული. საკითხი ამოწურული იქნება მაშინ, როცა კავკასიის ხელმძღვანელობას ან სხვა მედია საშუალებებს წარუდგენენ უკვე გაძვირებულ ტარიფებს და ასე შემდეგ. აი, აქ უკვე საზოგადოება არ მხოლოდ პოლიტიკური ექვსიანი, ბუნებრივია, იმიტომ რომ ექსკლუზიური უფლებები რაღაც საზოგადოებრივ ცხოვრებასა და აქტიურობაზე ბუნებრივია არავის არ აქვს. ეს უნდა იყოს მთელი საზოგადოების, ასე ვთქვათ, გამოძახილი, რომელიც უნდა დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. ბუნებრივია, ჩვენ ამ საკითხის ასე დატოვებას არ ვაპირებთ. იქნება ძალიან სერიოზული პროტესტი ყველა იმ საკითხზე, მედიასთან დაკავშირებით, ბიზნესთან დაკავშირებით, სხვა კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით, რომელიც ამ ქვეყანაში ხდება. რაც შეეხება ცხოვრების გაძვირებას, ეს იყო ზუსტად, ასე ვთქვათ, იმის პასუხი, რაც მე ვთქვი და გითხარით. ყველაზე დიდი თანხები პოლიტიკურ სისტემებს შორის ჭირდება და მოითხოვს და მოიხმარს, ასე ვთქვათ, ავტორიტარიზმი. ეს არის ზუსტად ის თანხები, რომელიც ამოაქვს საქართველოს მოქალაქეების გაღარებების ხარჯზე და რა ხარჯები არის ეს. ეს არის ეგრეთ წოდებული გადაადგილება. ეგრეთ წოდებული ხარჯები, რომელიც შეგვიძლია გავიყოთ ჩვენ როგორც მოქალაქეებმა გადასახადების ხარჯზე, ასე ვთქვათ, ეს არის საპროცესო შეთანხმების ხარჯზე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ საქართველოს 10,000-ობით მოქალაქე ზუსტად იხდის ამ ხარჯს. ბიზნესთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები არის ის, რომ ბიზნესმენებს მთელი ამ წლების მანძილზე ჩვენ ქვეყანაში არ თმევენ ფულს და ესეც ის ყველა.
business არის ძალიან ძიმე ტერორის ქვეშ, თუმცა ძალიან ცოტა ბიზნესმენს თუ ეყო, ასე ვთქვათ, გამბედაობა იმისთვის, რომ ეთქვა რა მდგომარეობაში არის რეალურად მათი კაპიტალი, რა მდგომარეობაში არის მათი ბიზნესი. მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოში ბიზნეს ლიდერები, ასე ვთქვათ, უფრო განათლებულები და პროგრესულები არიან, ვიდრე პოლიტიკური ლიდერები ხელისუფლებაში, მათ შორის ბუნებრივია. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ სადაც არის ფული, იქ არის მოთხოვნა მუდმივად პროფესიონალებზე და ეს ადამიანები განათლების მიღებას ახერხებენ სხვადასხვა სასწავლებლებში საზღვარგარეთ. Magram ისინი მიუხედავად ამისა ხელისუფლებამ გამოთიშა ასე ვთქვათ საზოგადოებრივი ცხოვრებიდან და უთხრა თქვენ იქნებით მხოლოდ ავტორიტარიზმის კონტრიბუტორები და არაფერი კონკრეტული სხვა უფლებები თქვენ ამ ქვეყანაში არ გექნებათ. ბიზნეს ლიდერებმა, ჩემი აზრით, როგორც საზოგადოების ერთ-ერთმა ყველაზე აქტიურმა აქტორებმა ასე ვთქვათ, თელ მსოფლიოში უნდა მიიღონ გადაწყვეტილება და უნდა დააფინანსონ მათ შორის პოლიტიკური ოპოზიცია ბუნებრივია და მათ შორის უნდა დააფინანსონ პროცესი, საზოგადოებრივი აქტიურობის პროცესი პირველ რიგში, რომელიც მიმართული იქნება არა რაღაცების დანგრევისკენ, არამედ მიმართული იქნება უბრალოდ აშენებისკენ ამ ქვეყანაში ჰუმანური სიტუაციის, ჰუმანური საზოგადოების, რომელიც პირველ რიგში ასე ვთქვათ წარადგება იგივე ბიზნესთან დაკავშირებით და აქვე და მახსენდება მიხეილ სააკაშვილის გამოთქვა, ასე ვთქვათ, მერიტოკრატიასთან დაკავშირებით, რაც ნიშნავს იმას, რომ ნიჭიერთა მართლობა უნდა რომ დაამკვიდროს ქვეყანაში ტალანტიანი ადამიანების მართლობა, რაც არის აბსოლუტურად, კიდევ ერთხელ ვამბობ, საწინააღმდეგო ლოგიკა ყველაფერი იმისა, რასაც ახორციელებს ნაციონალური მოძრაობა და რატომ მერიტოკრატიას ყველგან ჭირდება თავისუფალი სივრცე, თავისუფალი ადგილი აბსოლუტურად დაცლილი პოლიტიკისგან საარსებოდ. საარსებოდ იმისა, რომ ნიჭიერი არის ნათიათოვიძე, მან უნდა აკეთოს საკუთარი საქმე და არ უნდა იყოს ასე ვთქვათ იქ გარემო ნეპოტიზმისთვის, არ უნდა იყოს გარემო ასე ვთქვათ მცირეთა მართველობისთვის, მდიდართა მართველობისთვის, ეგრეთ წოდებული ოლიგარქიისთვის და ასე შემდეგ, მსგავსი ტიპის გარემო დღეს საქართველოში არ არის. ანუ ყველა ის განცხადება, რომელიც კეთება სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით, ჯანდაცვის საკითხებთან დაკავშირებით, პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით, პოლიტიკური სისტემების მოწყობასთან დაკავშირებით ამ ქვეყანაში, არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აბსოლუტური კონტრადიქცია და საწინააღმდეგო ლოგიკა დემოკრატიისა. ეს არ შეიძლება უბრალოდ დიდი ხანი ასე რომ გაგრძელდეს, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეები ჩვენ ვაკეთებთ დასკვნებს მთელი ამ წლების მანძილზე. ეს იყო კონკრეტული მაგალითები, რომელიც წარმოგიდგინეთ 2008 წლის არჩევნებიდან, სადაც ყველა სიტყვა, რაც წერია, არის შეუსრულებელი და ყველა სიტყვა არის სიცრუე. ამასთან დაკავშირებით, რაც წერია პოლიტიკურ ნაწილთან დაკავშირებით, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ საკმაოდ ღრმადაც და ამ საკითხთან დაკავშირებითაც ჩემი აზრით გაგეცეთ პასუხი. იმასთან დაკავშირებით, რომ წარმოუდგენელია ერთი ხელით ქმნიდე დემოკრატიას და მეორე ხელში ძალიან უხეში ძალა ქონდეს, ასე ვთქვათ, რომელსაც მუდმივად იყენებ რეპრესიული რეჟიმის სახით საქართველოს მოქალაქეების, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ. მერიტოკრატიასთან სხვა ბევრი ასევე პოლიტიკური სისტემა მოდის, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობაში იმის გამო, სუსტად, რომ ის გუობს საკუთარ თავს, ასე ვთქვათ, ჰუმანურ გარემოში ძალიან ტალანტიანად, როგორც ამას გვეუბნება ეს პოლიტიკური, ასე ვთქვათ, სამხედველობა და ფილოსოფია. ეს სიტუაციაც არის აბსოლუტურად სიცრუე მიხეილ სააკაშვილის პირიდან განცხადებული, ისევე როგორც დემოკრატიის მესამე ტალღა. შესაძლოა ეს ერთად გააკეთა საქართველოს პარლამენტში დემოკრატიის მესამე ტალღასთან დაკავშირებით, თქვენ ნახეთ ანდასთან დაკავშირებით მოვლენები, ნახეთ პალიტრატივის ოფისში ასე ვთქვათ შესული საგადასახადო, ამის შემდეგ ჩვენ ვიხილეთ ფოტორეპორტიორების საკითხი ბუნებრივია, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ასევე ჩვენ ვიხილეთ პრესაჯის და ასე ვთქვათ ITV-ჯის ინტერნეტ მაუწყებლობის ასე ვთქვათ მითვისება ხელისუფლების მხრიდან. ყველაფერი ეს მე მინდა უთხრა საქართველოს მოსახლეობას და განსაკუთრებით მე მინდა უთხრა ახალგაზრდებს, ჩვენი თაობის წარმომადგენლებს, ცოტა უფრო უფროსებსაც და ბუნებრივია უფრო ახალგაზრდებსაც, ყველაფერი ეს მისწრაფვის იმისკენ, რომ ნაციონალური მოძრაობა იყოს მუდმივად ხელისუფლებაში და რაც მთავარია, ნაციონალური მოძრაობამ დაამკვიდროს ის პოლიტიკური სისტემა, რომელიც აბსოლუტურად მიუღებელია 21 საუკუნეში. ჩვენთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის, იმ კულტურული კონტექსტის წარმომადგენლებისთვის, რომელ კულტურაშიც ჩვენ ვიზრდებით, დღეს, ასე ვთქვათ, გახთა მისაბაძი ისლამურ სახელმწიფოებში, ასე ვთქვათ, პროცესები, უბრალოდ არ გულისხმობთ ბუნებრივია სისხლის ღაზო ასე შემდეგ, ღმერთმა დაუფაროს, დაიფაროს აქეთკენ ჩვენი ქვეყანა, უბრალოდ პროტესტის გამოხატვასთან დაკავშირებით. მე არ ვამბობ, რომ რომელიმე ასე ვთქვათ არის უპირატესი ამ კულტურებს შორის, ბუნებრივია, ძალიან დიდი პატივისცემით ვართ, ნებისმიერ მსგავს კულტურის მიმართ განწყობილი, უბრალოდ ვამბობ, რომ
პროტესტის კულტურა ჩვენი ტიპის საზოგადოებებში უფრო არის, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ახლო ევროპული ტიპის საზოგადოებასთან, ჩვენ ზუსტად ასეთ სახელმწიფო შენებლობა გვინდა. ჩვენ უნდა გამოვიდეთ, არ ვამბობ ეხარო, გამოვიდეთ ხვალ ქუჩაში, როგორც კი ამის საჭიროება დადგება ყოველთვის საქართველოს მოქალაქეებმა უნდა გააკეთონ არჩევანი. ან ეგუებიან იმ პოლიტიკურ სისტემას, რომელიც არის, ან არ ეგუებიან ამ ყველაფერს. უნივერსიტეტები, სანამ იქნება აი ეს მშვიდად და ეს არის რაღაც ისეთი ხელოვნური სიმშვიდე, რომელიც ძალიან გავს ისეთ ანგარებიანი სიმშვიდეს, სანამ იქნება ესე მშვიდად, არ იქნება საჭირო ენერგია ცვლილებებისთვის, ასე ვთქვათ, ცვლილებებისთვის გულისხმობ მოთხოვნებს, ცვლილებებისთვის გულისხმობ ბუნებრივია ხელისუფლების ცვლილებასაც. ეს არის ჩვენი არჩევანი, ჩვენი თაობის არჩევანი ყოველ შემთხვევაში. Сул хан, давайте, როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა ეს ყველაფერი? Хом არ არის პროცესი დაცლილი რაღაც იდეალიზმისგან? Რაღაცა იდეა უნდა კონდეს ადამიანს, ხო, რომ გაყვეს მას ბოლომდე. ხედავთ თქვენ ასეთ რამეს? Არის ორი ტიპის ასე ვთქვათ გზა. Ერთი პირველი გზა არის ის, რომ ადამიანებისთვის წარმოუდგენელი ხდება უბრალოდ იმ ყოფაში ცხოვრება, რომელ ყოფაშიც არის და აქ ჩვენ ვიცით, რომ სოციალური ფონი არის ძირითადად ასე ვთქვათ მუხტის მიმცემი და არის მეორე ნაწილი, როცა საზოგადოება აცნობიერებს, რომ ყველაფერი ის, რაც შენდება, მიმართულია იქისკენ, რომ წაიღოს ხელისუფლებამ ჩვენი უფლებები და ჩვენი უფლებების ხარჯზე იგი გაძლიერდეს. ქალბატონათა, თქვენ ბძანე ძალიან სწორი. არის თუ არა დაცლილი ეს ყველაფერი? მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება მთელი ამ პერიოდის მანძილზე მუდმივად ებრძვის, ასე ვთქვათ, ჭყალებში ხელისუფლებას, თუმცა ებრძვის აბსოლუტურად ლეგიტიმურად შინაარსიანად და სამართლიანად საკუთარი უფლებებისთვის. ეს გამოჩნდა, ასე ვთქვათ, ნოემბრის მოვლენებში, ეს გამოჩნდა შემდეგ მოვლენებში, აპრილების მოვლენებში, ასე ვთქვათ. როცა არ ეგუება ამ ყველაფერს. ბუნებრივია, მსგავსი სიტუაციები მოხდება მანამ, სანამ ხელისუფლება არ გააცნობიერებს, რომ ჩვენ ამ ტიპის სახელმწიფოს, ჩვენ თაობას ყოველ შემთხვევაში ცხოვრება არ უნდა არც უფროს თაობასაც ბუნებრივია. და სხვადასხვა უნდა ვთქვა, რომ უფროს თაობა დღეს უფრო სამაგალი თუ არის, ვიდრე დავუშვათ ახალგაზრდები, რომელსაც მეტი ენერგია აქვს სინამდვილეში მსგავს პროცესებში, რომ მიიღონ მონაწილეობა. ეს ყველაფერი გაგრძელდება ბუნებრივია. ანუ ვიფიქრებთ იმას, ნუ ვიქნებით პესიმისტები, რომ არაფერი არ იქნება და მუდმივად დარჩება ნაცნობ მოძრაობა ხელისუფლებაში. ყველა პოლიტიკურ გუნდს, ყველა პოლიტიკოს ძალას გონია, რომ იგი პოლიტიკურად არის უკუდავე. იმიტომ რომ როცა რაღაც კაბინეტებში შეხედან, როცა აქვს დიდი ძალაუფლება და ასე შემდეგ, ისინი თვლიან, რომ ბუნებრივია არასოდეს არ შეიცვლებენ, ეს განცდა აქვთ მათ. იმიტომ რომ ამ განცდას ამყარებს და წონას ძენს და უშოთ ის ფინანსური რესურსი, რომელიც გააჩნიათ, ადმინისტრაციული რესურსი, რომელიც გააჩნიათ და ადამიანური რესურსი, რომელიც გააჩნიათ და ასე შემდეგ. მაგრამ დგება ერთი კონკრეტული დღე, როცა ეს პოლიტიკური ძალები ხელისუფლებაში აღარ არის. სხვათაშორის კიდევ ერთი გზავნილი, ასე ვთქვათ, ყველა მათგანს, ვინც ფიქრობს, რომ საქართველოში შენდება რაღაც დემოკრატიის მსგავსი. საქართველოს ხელისუფლება აღარ საუბრობს უკვე ევროპაზე, საუბრობს სინგაპურის მაგალითზე. სინგაპურის მაგალითი არის შემდეგი, მე მინდა ვთქვა ჩვენს მსმენელს, სინგაპურის მაგალითზე 40 წელი ერთი კონკრეტული პარტია არის ხელისუფლებაში, არ ყავს მას დამოუკიდებელი მედია და ყველა გაზეთი და ყველა ტელევიზია ეკუთვნის ამ ერთ კონკრეტულ პარტიას. ოპოზიცია მხოლოდ 18 მანდატით არის წარმოდგენილი სინგაპურის პარლამენტში. ეს არის მოდელი, რომელიც ჩვენთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი. ეს ის ჩაგიჭრებით ერთ კიდე ნიშანდობლივი ფაქტი არის სინგაპურში, ამ ყველაფრის პარალელურად იქ არის ძალიან ბევრი მაღალი და ბჭყვიალა შენობები. კიდევ ერთ მინიშნება მე მგონი. გასაგებია, მაგრამ ბჭყვიალა და მაღალი შენობები ბუნებრივია შეიძლება არის მიდრეკილება ვიღაცების მიმართ. ესეც სადაო საკითხია, ვიღაც ვიქტორიანული ტიპი მოწონს, ასე ვთქვით, შენებლობის, ვიღაცას ამ ტიპის მოდერნული შენებლობა. ესეც აბსოლუტურად მისაღებია, მაგრამ ჩვენთვის, საზოგადოებისთვის, ჭყვიალა შენობა არ უნდა იყოს, ასე ვთქვით, ძირითადი განსაზღვრელი იმის, თუ როგორ იცხოვრებს ჩვენი შვილები, რა ქვეყანაში იცხოვრებს. ჩვენთვის არის აბსოლუტურად მნიშვნელოვანი, როგორც მოქალაქისთვის, ჩვენი თანაცხოვრება ხდებოდეს ჩვენი უფლებების პატივისცემის ხარჯზე და ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის იყოს ბალანსი, ქვეყანაში იყოს სასამართლო, რომელიც განაწესებს მოქალაქეებს შორის სამართალს, სახელმწიფოს და მოქალაქეებს შორის სამართალს, კომპანიებს შორის, ასე ვთქვათ, დავებს კერძო არბიტრაჟები და ასე შემდეგ. ანუ ქვეყანაში იქნება გარემო, რომელიც იქნება მართლად მიმზიდველი მთელი ჩვენი რეგიონისთვის. ეს არის ზუსტად დემოკრატია და არა ის, რასაც თვლიან, რომ დღეს რაღაც ფასადური ტიპის თავისუფლებას შემოგთავაზოს ხელისუფლება. როცა ყველა მოქალაქეს აქვს შიში, რომ მას უსმენენ ტელეფონზე, როცა ყველა მოქალაქეს შიში აქვს, რომ რაღაც კამერიანი ბიჭები დარბია, რომელიც ყველაფერს იწერენ, როცა მოქალაქეებს აქვს შიში იმით, რომ შეუძლიათ ვიღაც ნარკოტიკები ჩაუგდოს იმისთვის, რომ პოლიტიკური
خدوا میسی ارگانس خوی بوله خیلی سوپلی بیزگان داشتیم دک دارا پاتیم روز دا شویدی تلی میوس اجوس هست وقت قات اس نیش ناوسیم از تا ای خایک نباز استاد کارتولی پارتی سرترتی نا اکتیویستیس ساسامرتل پروتکسی دالیم ماله رومل ساتس ابسولت رو دارا پریش خبر از اوسار کندا نارکوتیک افتاد آمیش سخیم دالیم بیوری میسی میگو باری ساو بروبس تومسا یکی ایکنه دا پاتیم رپولی میزگام رو باس پولیتکوریش خدولا با اکتا اما دامیس امکر با هست وقت قات پاتیم روبا ეს არის ზუსტად ის გარემო, რომელშიც ჩვენ არ გვინდა ცხოვრება. ეს არის ჩვენი მოქალაქეობრივი არჩევანი და ბუნებრივია ჩვენ ამის შესახებ განვაცხადოთ ხმამაღლა, ვაცხადებთ ხმამაღლა და ჩვენ ამისკენ ასე ვთქვათ, გვექნება ბრძოლა ძალიან კონკრეტული. სექტემბრიდან თქვენ ამას საზოგადოება ძალიან კარგად დაინახავს, ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაპირებთ მხოლოდ რაღაც დეკლარაციების დონეზე შემოვიფარგლოთ, ასე ვთქვათ და ვაპირებთ რომ პოლიტიკურ ამინდი შევქმნათ, ასე ვთქვათ, ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ხელისუფლება არაფერს ართმობს, არასოდეს საკუთარი ძალით ის პატივცემს მხოლოდ ძალას და არცემს ადამიანს, სხვადასხვა ესეც ნიშანდობლივია ამ ტიპის რეჟიმებისთვის. და ჩვენ მას დავანახებთ ძალას ბუნებრივია. ეს არის მთავარი გამსაზღვრელი, ასე ვთქვათ, ჩვენი შემდგომი პოლიტიკური საქმიანობისა და ნაბიჯების. თქვენი მოთხოვნების ნუსხაში იქნება თუ არა, მე კიდე ბოლოს არ შემიძლია და არ გკითხოთ, იქნება თუ არა ისევ მოთხოვნა, რომ ხელისუფლება დაუბრუნდეს მოლაპარაკების მაგიდას 6-იანთან და შეიცვალოს საარჩევნო გარემო ქვეყანაში. თუ ეს უკვე წარსული საკითხი. წარსული საკითხი, არჩევნების საკითხი არასოდეს არ იქნება, ალბათ ორნათია მანამ, სანამ ამ ქვეყანაში არ იქნება უზრუნველყოფილი სამართლიანი არჩევნები. შესაბამისად, ეს საკითხებიც იქნება დაყენებული და სხვა მნიშვნელოვანი საკითხებიც იქნება დაყენებული, ასე ვთქვათ, საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით ბუნებრივია. და კიდევ ერთი ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემას შეეხეთ. საქართველოს მოქალაქეები, როცა გავაცნობიერებთ იმას, რომ ჩვენი თითოეული ხმა არის ძალიან მნიშვნელოვანი და არათუ მნიშვნელოვანი, არამედ აბსოლუტურად გადამწყვეტი ამ ქვეყნის მომავლისთვის, машин საქართველოს ხელისუფლებაში ვერასოდეს ვეღარ მოხდება ისეთი ძალა, რომელიც არ გაითვალისწინებს შემდეგ ამ მოქალაქეების ასე ვთქვათ ინტერესებს. დღეს ჩვენი მთავარი პრობლემა არის ის, რომ საქართველოს მოქალაქეები არ დადიან ასე ვთქვათ არჩევნებზე და ისინი თვლიან, რომ მაინც არაფერი არ შეიცვლება. პირიქით თითოეული ადამიანი, რომელიც სახში დაჯდება, ირჩევს იმ ხელისუფლებას, რომელიც მუდმივად შემდეგ ამ ადამიანის ტერორით და გაღარებებით არის დაკავებული, ასე ვთქვათ ჩვენი მთავარი და მიზანი და ნებისმიერი სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი მიზანი უნდა იყოს კეთილდღეობა და ბედნიერება და თავისუფლება საკუთარი მოქალაქეებისთვის და უსაფრთხოების უზრუნველყოფა. თუ ჩვენ გვინდა ამ ტიპის სახელმწიფო ცხოვრება, სახლებიდან უნდა გამოვიდეთ, შემოხაზოთ უნდა ჩვენთვის სასურველი პოლიტიკური სუბიექტი, ასე ვთქვათ, და არ უნდა ვიყოთ დისტანცირებული პოლიტიკური პროცესებისგან. ჩავაგდოთ უნდა ურნაში ჩვენი არჩევანი და ეს არჩევანი აუცილებლად, ასე ვთქვათ, მოგცემს შედეგს. ასე კი და თუ შეიძლება კიდევ მიპასუხეთ, ცნობილი ხდება, რომ ძალიან ბევრ ექიმს და ძალიან ბევრ მასწავლებელს სექტემბრიდან ემუქრება თუ უმუშევრად დარჩენა. ცნობილი ხდება ის, რომ ამ ადამიანებს გაუტეხელი შიშის ფაქტორი აქვთ, უბრალოდ პროტესტის ხმამაღლა გამოხატვის ძალიან ეშინიათ. შიშის ფაქტორი მთელ საქართველოში არის გამეფებული და ამაზე ალბათ თანხდებით. მე მინდა თხოვოთ, რომ მიმართოთ უბრალოდ ამ ადამიანებს თქვენი პოლიტიკური ძალა რას აპირებს ამ შემთხვევაში? პირდებით თუ არა მათ უფლებების დასაცავად, მათთან ერთად ბრძოლას? პირდებით თუ არა მათ, რომ ხმის ამოღების შემთხვევაში თუ მათი უფლებები შეიძლება თქვენ მათ გვერდით დადგებით და საერთოდ ადამიანებს, რომლებსაც ეშინიათ, რას ეტყვით? რა თქმა უნდა, ჩვენ ვერავინ მათ ვერ მოთხოვს გმირობას, მაგრამ უბრალოდ იქნება. მოდით ქაუტონათი პირველ რიგში რაც შეეხება მედიკოსებთან დაკავშირებულ ასე ვთქვათ საკითხებს, ეხაც როცა მოვიდოდი სამუშაო ოფისიდან, მაშინ იყვნენ ჩვენთან რაღაც გარკვეული ნაწილი ამ ადამიანებისა, რომელთაც შეხვედრა ჰქონდათ ჩვენი პარტიის ლიდერებთან და მსგავსი შეხვედრები ასე ვთქვათ იგეგმება ძალიან აქტიურად. ჩვენთვის არის მთავარი რა, რომ შიშის ბუნებრივია მათ ჩვენი გვერდში დგომა მუდმივად ექნებათ. მინდა აქ გამოვაცხადოთ, საგარელი 74 არის თავისუფალი დემოკრატების ცენტრალური ოფისის ასე ვთქვათ მისამართი, შეუძლიათ მობრძანდნენ იქ და ჩვენ ყველა კონსულტაციას ასე ვთქვათ მათ გავუწევთ. მთავარი საკითხი არის რა, ყველა იმ ადამიანებს, ვისაც ეშინიათ, შიში არის ფენომენი, როცა ადამიანს მუდამ თავსდევს და ჯობია თუ ერთხელ შეგეშინდა, ასე ვთქვათ, თელი ცხოვრება შეგეშინდება ადამიანს, თუ ერთხელ გატეხე შიში, შენ იქნები აბსოლუტურად თავისუფალი საკუთარ გადაწყვეტილებებში და ამაში არის ზუსტად ბედნიერების ნაწილი. მე მინდა მივმართო თითოეულ მათგანს. ნებისმიერ ჩვენთაგანში გამეფებული შიში ნიშნავს იმას, რომ ეშინოდეს არა მარტო თითოეულ ჩვენთაგანს, არამედ ეშინოდეს ჩვენ შვილებს, ეშინოდეს მომავალ თაობას და შიში იყოს დამკვიდრებული როგორც ჩვენი ცხოვრების ნაწილი. ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული და
მსგავსი შიშის დაძლევა, ასე ვთქვათ, ამ ძალიან ცუდი, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური ქცევის დაძლევა ხდება იმ შემთხვევაში, როცა ადამიანები გადადგამენ თამამ ნაბიჯს და მაგალითებს. პირველ რიგში ბუნებრივია ოპოზიცია და პოლიტიკური სუბიექტები და შემდეგ თითოეული ჩვენთაგანი, თითოეული მოქალაქე. დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ მობრძალებისთვის. მე ძალიან კმაყოფილი ვარ იმ ერთი საათით, რომელიც ახლა ჩვენ სტუდიაში გავატარე. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. სულხან კლონტი გახდა დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. თავისუფალი თემა ამით დასრულებულია. მე ნათია თოიძე ვარ. მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.